что... Один журнал, я положу на тарелку в сервис. Спасибо. Ой. Си, о. Камарджу, бат, мегобре, бат, токи винем цнопс. Имдени хания, дауи карге, моге савно бит пелас. Ой, не бичу, а, ну да, мен зрахте, да. Амдени хания, ро. Видео агар гадам игия, морц хобис синдром. Пирда пири чартуа арис, эсэ экспронтат. Rustavel dan gertvebit megobrebo tan testavt Mikhailis akhal kameras romlis ganquto unboxingis daideba da ekha vimqopebit Rustavelze kerzot ak postastan Wendistan rogorc qolas mogexsenebat ak forsajis gadagebebi mindinareobs dges da tan gauvilit gavkhedot ra khteba moklet nakhot patara esati video kolaji ra chekheba tkhilat Misha mankan amar gagakapodos Am bedinierebis jams. Ასევე, რა თქმა უნდა, ჩემ გამომწერებსაც აინტერესებს, ჩემი ამბავი როგორ ვარ, სად ვარ, ცოცხალი ვარ, მკვდარი ვარ, ქელეხი რამე ხო არ ყოფილა და მოკლედ მოგესალმებით, ბიჭებო და გოგოებო, ძალიან მიყვარხართ ყველა და მომენატრეთ, რა თქმა უნდა. რა შეეხება ჩემ არხს, ჯერჯერობით გაუქმებულია. გაუქმებული არა, ანუ რა ქვია იმას რა, ძილის რეჟიმში იმყოფება. Agram un ახოთ მომავალში. Ეხა რადგან ესეთ პატარა ვიდეო კოლაჟი შემოგთავაზეთ, ჩემს ერგულ გამომწერებს თუ საერთოდ უყურებთ ეხა ჩემ არხს, შეიძლება გეგონოთ რომ რაღაც ავმოძრავდი, მაგრამ ჯერჯერობით არა. მაგრამ იმედი მაქვს რომ ძალიან მალე ძალიან კაი კონტენტით დავბრუნდები. Ნახოთ, მინდა ყოველ შემთხვევაში ამ ყველაფრის გაკეთება და რამდენად გამომივა. ბათაშორის მე თაწმინაზე ვცხოვრობ აქვე და დადიო და რაღაც მანქანა რადიოთი აცხადებდა რომ რუსთაველზეო რა ცეცხსასროლი იარაღი იქნებაო გამოყენებულიო რაღაც შუშხუნებიო ისენიო ესენიო და რაღაც აქტიური გადაღებები ქონდათ მე როგორც ვიცი დღეს და ნახოთ თუ რამე კაი რაღაცას გადავიღებთ შემოგთავაზებთ რა აბა აი გამოიხედე Миша აი ეს აჰა ბიჭო ვიდეოს ანუ სურათს ვიღებ სურათში ლაპარაკი რო არის მის ხო მიკროფონის ზედ მიკენია ხო ბიჭო რავი ირაკლი ხო არა ქართულია რა რაღაცა ეს შუა ქუჩაში ერთი ორი პური ჭამოს რა ბიჭო მარა ყვითელი ბოტასები რო გაცვია ვაფშე აპონჩი მელაპარაკი აუ მაგარი გამიხარდა რო ნახე ასლა აი ხარ ზმო თან დღეს რო დავაზია ხო აი ხარ აი ხარ აი აგერ მიხეილის გამომწერი და გულშემატკივარი შეხვდა. ძალიან სასიამოვნო ახალგაზრდა და იუთუბერისთვის ერთ-ერთი, რა ვიცი, ჩემთვისაც ძალიან გამახარებელი ფაქტი არის და სასიყვარულო, როდესაც. აი, საერთოდ ვიდიო. ბიჭო, რაღაცი სხვა არ გონი, ვინ დიზელი გონი ვარ, თქვენ რაღაც ვიღაც ეგეთი. ხილათ უკან მოვშევი. Он рауми хыса селфис გადაღება ვინმეს თუ უნდა მოვიდეს. ხო და იმას ვიძახდი რომ იუთუბერისთვის ერთ-ერთი ყველაზე სასიამოვნო ფაქტია როცა ესე ქუჩაში ვიღაც ადამიანი შეგხვდება, გიცნობ, გეტყვის, რაღაც მიყვარხარ ან ელემენტარული შენი ვიდეოები მიყვარს და აქედან გამომდინარე მე ბევრი მქონია რომ აი ქუჩაში გამივლია და იქ სადღაც ჩორიდა რომ ჩურჩულებენ ეს ის არ არის რაღაც ესე რაღაცები ამიტომ მოდით ხოლმე, მოდით, არც ერთი არ ვართ ისეთ პიროვნება, რომ ან ხელი არ ჩამოგართვათ, ან რაღაც ღიმილი არ გაჩუქოთ ბოლო-ბოლო რა. ეხლა ვნახოთ აქ რა ხდება, კაროჩე. დაძაბულობაა თუ სიჩუ, მე მგონი მორჩა გადაღები. ხო, ანუ ჩვენს უკან რაღაც ჯიპები დგას თუ რაღაც მანქანები, მე მგონი გადაღებისთვის და ჯერჯერობით საინტერესო არაფერი არ ხდება, ვნახოთ ცოტა იქით გავიწევთ და იქნებ რაღაცა კაი კადრებს წავაწყდეთ. ან იქნებ ვინმეს ესე Миша რომ მიიღებს ხალხი ძალიან საეჭო თვალით მიყურებს რა უეჭველი ვიღაც ის გონივარ. ვიღაცა მოწეული ტიპი და დენიელ კრეიგი რაღაცა. კეულები მაგარს მიყურებენ. წამო წამო რაღაც. ინგლისური მაინც ვიცოდე, კარგად ინგლისურად ვიბაზრებდი, ვაფშე უეჭველი ეგ თემაში გავიჩნდებოდი, მაგრამ არ ვიცი. რაღაც ჩემი hello რაღაცა, здравствуй Джони. აუ ამ ხელა ناقინი რატომ აჭამე ძლივს გავსუნთქა უკვე უჰ
ბიჭო, წამო გავიდეთ და დასვის პოლიცია თუ რამე სიტყვის ის მსახიობი ვარ მეთქენ რაღაცას. გადაღებებს ვერ მოუსწარით, უკვე ალბათ დამთავრებული არის, გვიან ჩამოვედით. მაგრამ რაც თავარი არის, გამომწერები შეხვდნენ, ანუ მიშას გამომწერი შეხვდა. მეც მიცნო რა თქმა უნდა, მაგრამ მიშას გამომწერი იყო. Ну, მოკლედ დავიაროთ ახლა კიდევ გავივლით იქით, ნახოთ რა ხდება. დანარჩენი ჩემი აზრით უკვე არანაირი გადაღებები არ იქნება, ხალხი დასეირნოს რუსთავზე. მე მგონი გადაღებების დროს აქაც არ უშვებდნენ. იმიტომ რომ რაღაც ის იყო აქ რა, ანუ არ ვიცი ზუსტად რა, მიშა შენ უფრო კარგად იცი, რაღაც არ უშვებდნენ მე მგონი ხალხსაც, ხო, რუსთაველისკენ. არაო, ხო, მე მგონი არ უშვებდნენ, როდესაც გადაღებები იყო, კერძოდ იმ ადგილას, სადაც გადაღებები იყო რა. მოკლედ გავისეინებთ ახლა იქით და თუ რაიმე საინტერესო სწავაწყდით, აუცილებლად პატარა კოლაში შემოგთავაზოთ რა. ჩემი, კაი, ნახეთ რა მხელა რაღაცეები არის მოკლედ. ესენი სხვადასხვა ვაჟაფშაველაზეც იყო რა. ესეთი მანქანები შეიძლება ან ესეთები იყო, ან ესენი არის. არ შეიძლება გადაღება? აი, აი გვიგზალავენ გადაღებასთან. მე მგონი პროსპექტ რუსთაველის კაი unboxing-ი და review გამომივიდა. უკანაგერ ზუგს გვიმშვენებს ოპერის და ბალეტის თეატრი. სხვათაშორის აი აქ ჩემ წინ ქოცნების ოფისის ქვეშ რო მაღაზია ეს სუფთა სახლი, თუ შეიძლება გამოვაჩინოთ კადრში. ვინც აქაური ხართ, ანუ აქაური რა რუსთაველზე, ანუ ბავშობა გაქვთ გატარებული აქ ისევე როგორც მე. გეცოდინებათ, აქ იყო კოდაკის მაღაზია რა. და მან დიდგა სათამაშო აპარატები, Street Fighter-ი იყო და რაღაც სხვადასხვა ფაითინგები იყო. მოკლედ ჟეტონებზე იყო რა, ჟეტონი უნდა გეყიდა და ჩააგდებდი და თამაშობდი. მაგრამ ევასებოდა ხოლმე აქ სიარული. და ერთი თამაში იყო, აღარ მახსოვს, რაღაცა იაპონური თამაში, ბოლომდე ანუ ყველას რომ მოკლავდი, გიყრიდა ჟიტონებს. ძალიან რთული იყო და ეგ მოვიგე ერთხელ. და ესე ორივე შოკი ჟიტონებით წავედი სახლში რა. ტკვილი მოგონებები ანუ მახსენდება ამ მაღაზიასთან, ჩემი ერთ-ერთი გეიმერული ექსპერიენსი, ესე რომ ვთქვათ, აქ იყო ამ მაღაზიასთან. ხო და ანუ ზუსტად კოდაკის მაღაზია იყო, ისენი რა ქვია, ანუ ლენტების გამჟღავნება და ბეჭდვა და ანუ მაშინ არ იყო ციფრული ტექნოლოგია ესე ფართოდ გავრცელებული მასაში, ამიტომ ვიწევდა ხოლმე. მაგრამ კოდაკი დიდათ არა, ჩემთვის საინტერესო იყო უფრო ის რა, ის სათამაშო ბავშვი ვიყავი და ეხა სხვათაშორის იქ ოფიცერთა სახლთანაც გავივლით და ეს კიდე ერთ ჩემ ტკბილ მოგონებას მოგიყვებით, ანუ ის ხშირად აი აქ რამოდენიმე წლის წინ, ალბათ ერთი 10-15 წლის წინ რუსთაველზე, ანუ აი ამ ადგილას შეხება ვისაც ჰქონდათ, ალბათ თქვენს გაგახსენდებათ ეს ყველაფერი და მოკლედ გავიაროთ. სხვათაშორის ძალიან კაი ატმოსფეროა რუსთაველზე, სიჩუმეა, ეს მანქანები რო არ არიან, ხალხი დასეირნობს. ძალიან ბევრი უცხოელია სხვათაშორის, ევროპელები ძირითადად, რუსებიც არიან, მაგრამ იმდენი არა რა თქმა უნდა, მაგრამ ძალიან ბევრი უცხოელია რა, შემიძლია თქვა. რაც რა თქმა უნდა ალამაზებს ჩვენს თბილისს და ჩვენ ქალაქს და ჩვენ გულებსაც. ნახე რა კაი ძაღლია იქნა. ამერიკანო კოკერ სპანიელი. მოკლედ მოდით ახლა მეგობრებო ისევ კომპიუტერულ გეიმერულ თემატიკაში შემოვიჭრათ. აქ ამ ადგილას ეს ოფიცერთა სახლი არის, აზე რომ მოხვიდეთ ახლა რუსთავზე, რუსთავის 14 აქვს. აქ იყო პოკერ კლუბი თუ რა ვიცი რა, ეხა დღევანდელ იმაზე როგორ თქვა რა. პოკერის ავტომატები იყო, ეს გაადავეძმაო და რაღაც ეგ თემები რა. ოღონდ ეს რომელ წლებში იცი, ერთ-ერთი პირველი პოკერ, ანუ პირველი ეს არ ვიცი, ვერ ვიტყვი ზუსტად, მაგრამ ეგ იყო. კომპიუტერები იყო, დენზი არა, Sega და Sony-ის კომპიუტერები იყო, ანუ 50 თეთრი რო ღირდა საათი თუ ლარი, აღარ მახსოვს. მოკლედ ჩემი საბირჟაო ადგილი იყო ესეც ერთ-ერთი ბავშვობაში, აი აქ ამკარებში. ეხლა ანუ ფორენტი არის, ქირავდება. საკე ბარი იყო ამ ბოლო დროს რაღაც, ანუ იაპონური სუში ბარი, უფრო სწორედ საკე რაშუაშია. მოკლედ და აქ იყო ეგეთი რაღაცა, ასევე სავალუტო ჯიხური იყო შიგნით და ასევე იყო კინო, სადაც Forbidden Movie-ებს აჩვენებდნენ ხოლმე რა, ანუ ესეთი ეროტიკულ ფილმებს და რიგები რო იყო და ოფლიანი და კაცები რო შედიოდნენ ხოლმე და ჩვენ არ გვიშველდნენ ხოლმე ბავშვებს და ეს კარებიდან ვიჭრიტებოდით ხოლმე ერთ-ორჯერ შევიპარეკით ამას შიგნით რა და აუ რო შევიპარე იქ იყო მთელი ამბავი იმენა უკან არიგებში რო კაცები იჯდნენ და უყურებდნენ ხოლმე ტუჩებს იჭამდნენ ხოლმე რაღაცა. მოკლედ ერთხელ შევიპარე, ესეთი რაღაცა კიდე იყო იქ რა ქვია მელიკაზარიანცის სახლი რო თქვით მიწისქვეშეთში რო ჩადიხარ მიშა რა ქვია მაგაზგის ანდროპოვის ყურების ქვეშ რო ზემელზე ხო რა,
mandat si coa gati kino ramodeni mehla anu turculi da is bare biramis clube biruari se cala elba kizze de gati sodini bat na mogle tagi coa este tiambaui modi eha este aket gadmo vina sulep eschenoba rustavi stotkmeti este tiki deba eha aki o megobrebo pirueli internet clubi anu internet cafe uprosoret tbilisi da acuziare internet piruelat mașini cu mirki გეცოდინე ბათ ალბათ ვინც ძველი ხართ old school-ი old fag-ი თუ რა ვიცი რა სკინათ ის დავირქვათ მირკი იყო მირკო 32 და როგორ მახსოვს პირველად რომ ვიღაცას ველაპარაკე ამ მირკით და ეს დაკერვის ამბავი რომ მიდიოდა და ვიღაც გოგომ ანუ ვისაც ვიცნობდი გამომიგზავნა ბმული ხო და ანუ ისიც არ ვიცოდი copy paste-ი და რაღაცა და ეს ბმულის ის ამოვიწერე ფურცელზე 10100 და Internet Explorer-ში ისე ჩავწერე 10100-ი და ეს ბმული ყოფილა სურათის ბმული, მაგრამ ღირდა იმენა 3 ნომერი გამეჩთა ესეთი და მოკლედ ყველაზე ბედნიერი ადამიანი ვიყავი. ასევე აქ პირველად ვითამაშე Counter-ი, თამაშობდით Age of Empires, კიდე იყო Imperial, ანუ სტრატეგიები, მაშინ ძალიან სხვათაშორის ძალიან მაგარი სტრატეგია იყო Age-ა და Counter-ი, რა თქმა უნდა, როგორ მახსოვს, პირველი მეფი ალბათ რაც ვითამაშე Counter-ში, ეს იყო Aztec-ი, Dust-ი, რა თქმა უნდა და კიდევ ისა, რა ქვია, იტალია რა, Luciano Pavarotti-ს სიმღერა როადევს ფონად, გეცოდინებათ, ანუ ძველებს. მოკლედ, აი ესეთი მაგარი ადგილი იყო, ესეც სადაც ინტერნეტს პირველად და ესეთ თამაშებს ვეზიარე. მე რამჩაძირა ეს ყველაფერი, ანუ ეს gaming ცენტრები, აი აქ იყო ეს, როგორც უკვე ვთქვი რა. კომპიუტერზე ბავშვები რო დადიოდნენ და თამაშობდნენ. ბევრგან იყო, მე ბევრგან გაიხსნა მიწის ქვეშებში, იქ რა ქვია, ფილარმონიასთან ქვეშაც იყო, მე აქ ეზოშიც გაიხსნა ინტერნეტ კლუბი. ძალიან ბევრგან გაიხსნა, მაგრამ მე ნელ-ნელა უკვე ხალხმა შეიძინა პერსონალური კომპიუტერები, ყველას გაუჩნდა სახლში ნელ-ნელა ინტერნეტი და ნუ მოკლედ ესეთმა ზავიდენიებმა, ესე რომ ვთქვათ ისე ჟარგონულად, დაკარგეს თავისი ფასი და დაიკეტნენ. ეს ინტერნეტ კაფე ძალიან დიდი, ანუ ხნის განმავლობაში მუშაობდა. ჩეჩნების იყო მე, ანუ წილში მე ქართველები, მე ისე ვიღაცები, მაგრამ პირველი ისტორიული ის არის, როიცოდეთ რა, პირველი ინტერნეტ კაფე თბილისში გაიხსნა აქ რუსთაველის 14-ში. მოდი გავაგზავნოთ ახლა ჩვენი რუსთაველის unboxing-ი ცოტა იქით და რამე რაღაც რაც გამახსენდება კიდე მოგიყვებით რა. პირველ სკოლელებს მოგესალმებით, TKGL-ებს ესე რომ ვთქვათ. თბილისის კლასიკური გიმნაზია, მაგრამ ჩვენ TGK-ს ვეძახდით რა, თბილისის გამოსასწორებელ კოლონიას რატომაც. მოკლედ ამ სკოლაში ვსწავლობდი, ეს დავამთავრე, დაიწვა, როცა ვიყავი პირველ კლასში და მერე დავდიოდით სხვადასხვა სკოლებში, პირველ სკოლელები და როიწვოდა, ანუ ამ სკოლასთან ის მოგონებები მაქვს, რომ ჩემი სახლი ზევით თაწმინაზე ვცხოვრობდი, მაშინ ეხლაც ვცხოვრობ და ჩემი სახლი სახურავიდან ჩანდა, როგორ იწვოდა რა, ეგ რუსთაველზე სამოქალაქო ომი რო იყო თბილისში, ხა გეცოდინებათ, წესით ახალგაზრდებმაც უნდა იცოდეთ და მოკლედ, რა ვიცი რა, ჩემი სკოლა არის, ვისაც ეს სკოლა გიყვართ და აქ ისწავლიათ, კიდევ ერთხელ გაგიმარჯოთ ყველას. ხო და სხვათაშორის რო იცოდეთ რა, ეს ილია და აკაკი გამღამობით ჯოხებს ცვლიან ხოლმე რა, ხანდახან რა, ანუ ოღონდ სულ არა 1000 ერთხელ რა, ხანდახან აი ღამე უნდა დაუსატყაო და ეს ჯოხი მერე ილია შეიძლება ეჭიროს რა, ესეთებიც ხდება ხოლმე რა. მოკლედ, რა ვიცი, აი ესეთი პატარა რუსთაველის კოლაჟი მოვაწყე რა. და წავიდეთ ახლა იქით უკვე მიტინგი არის რაღაც, მიტინგი თუ რა ვიცი რა, ეს როდგანან იქ თავრობის სახთანა. იქით გავლის სურვილი აღარ გვაქვს უკვე, ამიტომ ბორჩეთ, მოდი ეს ჩვენი ვიდეო ნელ-ნელა დავასრულოთ, მეთქი დავასრულოთ. თუ მაისა, თავიდან ვიტყვი. მოურჩეთ მოკლედ ეს ჩვენი ვიდეო პატარა კოლაჟი ნელ-ნელა, იმედია მოგეწონათ, ვინც ნახეთ, ჩემ გამომწერებს კიდევ ერთხელ მოგესალმებით. რა ვიცი, იმედი არის დაუბრუნდები რუსთაველზე კი არა YouTube-ზე და მოკლედ რაღაც რაღაცებს შემოგთავაზებთ ისევ იმას, რასაც ვაკეთებდი, ოღონდ უფრო კარგ ხარისში, ოღონდ უფრო კარგად, ძალიან მინდა და ამას ჭირდება დრო ნახოთ რა. ჩემი აზრით ყველაფერი კარგად იქნება. მოკლედ დავასრულოთ ჩვენი ვიდეო. ეს ვიდეო გადაღებული არის თვით ბატონი მიხეილ HD-ს მიერ, ოპერატორი, მისი ახალი კამერით, რომელიც არის Panasonic, მოიცა, მითხარი ახლა და მე ვიტყვი, Lumix-ის სერია G, მოიცა რა ჯანდაბა ქვია კაცო, G
GH5, ხო. Ho, moclet, ra, Panasonic Lumix GH5, ახალი კამერა, Mihailis Arxe დაიდება ამ ანუ ფოტოკამერა, ხო ეს, მიშა. Ამ ფოტოკამერის განხილვა, განყოთვა, ტესტები და ყველაფერი. Da, ეს ვიდეოც არის ესეთი ჩემი გამომწერებისთვის გადავიღე, რომ ანუ ზოგ საინტერესებს რა, საერთოდ ჩემი ბედი, ჩემი ამბავი და უბრალოდ ჩემი ნახვა შეიძლება მოგეწონოს, ანუ გესიამოვნოს. Მოკლედ, გემშვიდობებით, ბიჭებო, დროებით, იმედია მალე შეხვდებით, ბიჭებო, არა, ბიჭებო და გოგოებო და აბა ჰე გაკოცეთ და აროჩე, რავი რა, სულ ხორწილებში და ნათლობებში და იქ შეხვედროთ ერთმანეთს. Რაჭე. კაი ამბებში რა, დიდი ყალზე დაიხვევ ეს ხელი ართხლიშამ რა. აბა ჰე. Oof.